წარმოშობას ვიწყებთ სისხლიანი დაპირისპირებით, რომელიც ქუთაისის ნომერ მეორე პენტენციურ დაწესებულებაში მოხდა. 30 წლის მსჯავრდებული სასტიკადაა ნაცემი. მისი სიცოცხლის გადასარჩენად ექიმები ამწუთებში იბრძვიან. დაზიანებების სიმძიმის გამო ნაცემი პატიმარი ქუთაისის რეფერალური კლინიკიდან თბილისში საგანგებო რეანომობილით გადმოიყვანეს. რა მოხდა ქუთაისის ციხეში? ნომერ მეორე პენტენციურ დაწესებულებაში ამტკიცებენ, რომ მსჯავრდებულმა თვით დაზიანებები მიიღენა. თუმცა პატიმრის ოჯახს ამ ვერსიის არ შეერა. ირაკლი ბახტაძე არკოს მომხდარის შესახებ დეტალებს ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ირაკლი, რა დამატებითი ინფორმაციის მოპოვება შეძელი, ვინ არის ნაცემი პატიმარი და რატომ გახდა ის სასტიკი ანგარიშწორების მსხვერპლი? თავდაპირველად დავიწყებ იმით, რომ ჩვენი მსჯავრდებულის იდენტიფიცირებას ამ ეტაპზე არ მოახდენთ, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ სავარაუდოდ ქუთაისის რეფერალური კლინიკიდან კლინიკა ვივამედში გადმოიყვანეს, რადგან ამ ინციდენტის შესახებ მსჯავრდებულის ოჯახის წევრების ნაწილს ინფორმაცია არ აქვს. რაც შეეხება თავად შემთხვევას, როგორც მსჯავრდებულის უფლებადამცველი და მისი ოჯახის წევრები ჩვენთან საუბარში ამბობენ, პატიმარი რამდენიმე დღის წინ შეიყვანეს ქუთაისის ნომერ მეორე პენტენციურ დაწესებულებაში. გუშინ კი ამ დაწესებულების ხელმძღვანელმა ოჯახის წევრებს მიაწოდეს ინფორმაცია, რომ 30 წლის მამაკაცმა დაზიანებები მიიყენა, რის შედეგადაც ის იყო გადაყვანილი კლინიკაში. თუმცა ოჯახის წევრები მსჯავრდებულის ამბობენ, რომ დაზიანებები არის იმდენად მძიმე, რომ ამ დაზიანებებს თავად პატიმარი ვერ მიიყენებდა. უფლებადამცველისა და ოჯახის წევრის ინფორმაციით მსჯავრდებულს დაზიანებები თავის არეში აქვს მიყენებული და მათივე ინფორმაციით მსჯავრდებულს აქვს ტვინის შეყევა. როგორც ჩანს, მდგომარეობის გაუარესების გამო ქუთაისის რეფერალური კლინიკის მედიკოსებმა მიიღეს გადაწყვეტილება, რომ პატიმარი გადმოეყვანათ კლინიკა ვივამედში და სავარაუდოდ ის სულ ცოტა ხნის წინ გადმოიყვანეს დედაქალაქში, სწორედ ამ კლინიკაში, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით. ბუნებრივია, ჩვენ ვცდილობთ დაუკავშირდეს სასჯელ ახსულების დაწესებულების დეპარტამენტს, რათა გავარკვიოთ, თუ რა გახდა ამ დაპირისპირების მიზეზი, ან ვინ არიან ადამიანები, რომლებიც ამ დაპირისპირებაში მონაწილეობენ. ისინი ჯერჯერობით მთავარი არხის სატელეფონო ზარებს არ პასუხობენ. აღსანიშნავია ის გარემოებაც, რომ პატიმარი რამდენიმე დღის წინ შეიყვანეს ამ დაწესებულებაში და შესაბამისად ის იმყოფებოდა каранტინში და ბუნებრივია, რომ მას წესით არ უნდა ქონოდა სხვა მსჯავრდებულებთან ურთიერთობა და არ არის გამორიცხული. პრინციპში ამას ვარაუდობენ თავად მსჯავრდებულის ოჯახის წევრები, რომ პატიმარს, რომელიც რამდენიმე დღის წინ შეიყვანეს ქუთაისის ნომერ მეორე პენიტენციურ დაწესებულებაში, დაზიანებები თავად ამ პენიტენციური დაწესებულების თანამშრომლებმა მიაყენეს. ეს მიეკავენ და მეუნებიან, რომ როგორც ვიცი, каранტინში უნდა ყოფილიყო ორი კვირა. გუშინ დღეს დილით მიეკავენ, რომ ქუთაისის რეფერალურ დაავადყოფოში არისო, რივედით და ნახეთ აპარატზე შეერთებული თავში რამოდენიმე დაზიანება და ჩაქცევები. თვალი გადმობრუნა, იმენა ნაცემია სერიოზული, ისე რომ სასიკვდილოდ მიხვდი, რომ აი აპარატზე შეერთებული ციხის იმაში, ანუ ციხეში არის ჩვეულებრივად ნაცემი და მიყვანილიყოთ ფილტონებ. каранტინში თუ იყო მარტო, ხო უნდა ყოფილიყო იმ каранტინში? დიახ, каранტინში იქნება ორ კვირასო და რა არ ვიცი, ვერ ხვდები. როდის იმან 20-ში მაგიყოფდა და დღეს მიყვანა საბუჩი 2 საათზე მიყვანა შეიძლება. ფაქტობრივად მაგინო მასა მაგის ძოდი გენომა დაცვა თუ არა ასულსაკი არა ვიცი ჩანდავას მაგის ხო შეფობის არის ის არ არის უკვე ვარიანტი. მაგერი ნაცემი არა, იმიტომ ძალიან მაგარი ნაცემია. ხო, ბაგი საგანი აქვს ორჯერ რამდენიმე ჩანართანულობა ეკიპის ახალ. საჩუ გვაწყვილებია ისედან რომ ავიდან რომ მივედით იგი არ რას ვარ. ვინებია გადაახსნა და ჩვენ ამისოდით ახლა მივედით. ხოდა რომ მივედით ეკიპს ელაპარაკე თავში რომ თაკმული არისო ბაგი საგანი. თვალი დაშავებია და იავნიდია და შენავალია ორი ში. იმიტომ რომ каранტინში ახლა ვინდა შეყვეთილიყო ახლა ყველა ეს ნაირად მიყვან იდეა ის ფაქტია ვიცი მხოლოდ რომ არის მოთავსებული სამედიცინო დაწესებულებაში გადაიყვანენ ეს პენიტენციური დაწესებულებიდან ნომერ 2-დან ფაქტია ჯერ ვიცი მხოლოდ ერთადერთი რომ არის გადაყვანილი ქუთაის ნომერ 2 დაწესებული გადაყვანილი არის თვითონ ქალაქის ერთ-ერთ კლინიკაში არის ცენტრალურში და იქანაც აღირება ერთის კიდევ გადაყვანა სიმძიმის გამო ვიცი რომ დამთავრებული დაზნას მიღებული მაგრამ ახლა რა ვითარებაში რა პირობებში შეიძლება ჯერ უცნობია შემდეგ
Kutaisis nomer meore peintensiur datesebulebashi momxtari dapirispirebis shesakheb informatsia aks ukve sakhalkho damtsolsats da ar aris gamoritskhuli rom uakhoes saatebshi ombudsmenis aparatma gaavrtsevos ofitsiauri ganxadeba bunebrevi amat upro meti detali etsodinebat savaraudo dapirispirebis shesakheb tumtsa ojakhis tsevrebi gamoritskhaven sajelaksulebis datesebulebis informatsias imis shesakheb rom 30 tslis mamakatsma dazianebebi tavad miiqena.